ფიფქია და შვიდი ჯუჯა. Ალბათ ბავშვობაში უმეტესობა თქვენგანს თავი ამ ზღაპარში წარმოუდგენია. Სტუდია თეატრის აღსაზრდელებისთვის კი ეს რეალური გახდა, რადგან რუსთაველის თეატრში სწორედ მათი მონაწილეობით ზღაპრის რეალური სახე შეიქმნა. Პატარებს სცენაზე დგომა უკვე გამოცდილ და პროფესიონალ მსახიობებთან ერთად მოუწიათ. Მათ შორის იყო რუსკა მაყაშვილი, რომელმაც ბოროტი დედოფლის როლი შეასრულა. Ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო. ვინაიდან და რადგანაც ეს იყო ჩვენი სტუდიის პატარა ბავშვების პირველი სპექტაკლი და ისინი სულ პირველად წარდნენ მაყურებლის წინაშე. ძალიან ნერვიულობდით, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ბავშვებმა ძალიან კარგად გაართვეს, თორემ თვითონ ძალიან ბედნიერები არიან და ჩვენი სიხარულიც ის არის, რომ ის მათ მივანიჭოთ ბედნიერება და სიხარული. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში ბავშვების გამარჯვება, ჩვენი თეატრალური სკოლა, თეატრის გამარჯვება, პედაგოგების გამარჯვება. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ პედაგოგი როცა მთელი წელი მუშაობს და ასე უფასდება კარგად, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის. ექვსი წლის ანასტასია ხვედელიანი ერთ-ერთია, რომელსაც სცენაზე დგომა მოუწია. პატარა აღნიშნავს, რომ სპექტაკლში მონაწილეობა ძალიან გაუხარდა. ფიფქია და შვიდი ჯუჯა კი მისი ერთ-ერთი საყვარელი ზღაპარია. ძალიან მეყვარს ეს ზღაპარი და რომ გამოვედი ძალიან მომეწონა, ცეკვაც მომეწონა და ყვავილებიც დავჭირე. მართლა მომცა ჩემი მეგობარია. სტუდია თეატრის აღსაზრდელების პირველი სპექტაკლი რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში წარმატებით დასრულდა. ბავშვებმა აპლოდისმენტებით დაიმსახურეს და სამახსოვროდ ყვავილებიც მიიღეს.